ეს იდეა, ეს კონცეფცია ედო საფუძვლად ამ პერსონაჟს. Beatrice უნდა გაგცხოვოდა აი ამ მოგზაურობისას. მას უნდა გაიარა ყველა საფეხური, მასთან ერთად უნდა გაიარა ასევე აი ლანდების სხეულების გუნდს. Ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დანტეს გარდაცვალებიდან 700 წლის საიუბილეო თარიღის ფარგლებში სწორედ ამ სპექტაკლით შევერთებოდით თემ სოფლიოს. ამ დადგმაზე მუშაობამ გარდასახა დასიცდა მეც როგორც ქორეოგრაფი. Театрის კოსტიუმების შექმნა აბსოლუტურად განსხვავებულია იმ საქმიანობის გარდაც მე ვაკეთებ, მოიცავს იმ ეპოქის შესწავლას, თითოეული პერსონაჟის შესწავლას, საინტერესო განსხვავებული კრეატიული პროცესია. პირველი საკითხი, რაც დადგა, ეს იყო ვის მიერ შექმნილი მუსიკა უნდა ყოფილიყო? Mariam Shevtavaze, Dario Marianelli, რომელიც არის ოსკარისა და ოქროს გლობუსის მფლობელი კომპოზიტორი. To have someone that tells you, but we need your music is going to be needed for something, that's an incredible gift to a composer. Მუსიკას განსაკუთრებულად წარმოაჩენს არაჩვეულებრივი ორკესტრი საქართველოს სიმფონიეტა. ეს ტაიპური კომედია, გარდა სირთულისა, ფილოსოფიური, თეოლოგიური თუ ანტიკური ლიტერატურული სამყაროსი ალუზიებისა, საერთოდ იმ სულისა, საიდანაც არის შობილი. ეს ნაწარმოები მოითხოვს უსაზღრო ფანტაზიას. რამდენიც ეს ჯოჯოხეთის სახეები არის უფრო გამოკვეთილი, უფრო მეტი ექსპრესია აქვს. ძალიან გამიჭირდა დასაწყისი. ამდენი დრო არც ერთი სხვა ნაწარმოებისთვის არ დამითმია. გრძნობდი უკვე რომ აი დრო აღარ არის და როდესაც გადავლახე ასე ვთქვათ ჯოჯოხეთი ძალიან სწრაფად წავიდა, ისე რომ ბოლო ნაწილი ფინალური ალბათ პრემიერამდე რამდენიმე დღით ადრე დაიდგა, აი ესე გაჩნდა უცბად, თავისით მოვიდა აი ამ მოგზაურობისას. მე ვარ ძალიან მიკერძოებული მარიამ ალექსიძეს შემოქმედების მიმართ. აქვს იგივე ის ნიჭი, რომელიც ახასიათებდა გიორგი ალექსიძეს, მაგრამ თავისი ხელწერა აქვს. ძალიან დახვეწილი და დღეს რაც ნახეთ, ამის ნაჩვენებელი არის. This was one of the most spectacular and breathtaking performances I've seen in many, many years. We saw Georgian dancing, Georgian choreography, Georgian visual beauty. It's what Georgia has to offer. I think it gave all the depth of Dante's poetry, and it gave all the depth of the impressions that he can get into the human soul very, very deeply. Transformations into various creatures, into various characters, into various monsters, angels and devils, and it's always all seen through this one person. Beatrice. Albat Beatrice titon atarebda simbolos aim zalas, vistvisats adamiani gaivlis qualpers amas tskhovrebashi.